არ ვიცი, არა. ამდენი მოტეხე. არ გავლი ნულით ერთი, არაფერი არ მომიტეხავს მე. იცოდე, ბოსის მოსმავე ყველაფერი თქვია, თუ არა დაგასწივებთ ცემაში. დაგასწივებთ ცემაში მე. არ ვიცი. ხო მართლა სად არის ბოსი? სიგარეტზეა ჩასული. მოიცა. ამ ხელა ბოსმა ვერავინ ვერ გააგზავნა სიგარეტზე. ხო იცი როგორი ფრთხილია რა, არავის არ ენდობა. ანუ არა. არ ვიცი, ბიჭო, მე არაფერი არ ვიცი. თქვი იცოდე ბოსის მოსმავე, თუ არა გაგასწივებთ ცემაში პატრონი ვერ გიცნობს, იცოდე. არა, ვერ გიცნობ. არა, ხო? გადააპარე. არ ვიცი, ბიჭო, არ ვიცი. გადააპარე სახეს უნდა. ეხლა წარია. არ იქნებ მაინც? არ ვიცი, არაფერი არ ვიცი საერთოდ. არ ვიცი. მოხადე. აი, მე მგონი ზედმეტი მოგვივიდა, აი ნახე რას დაემსგავსე. ვაიმე, რა არის ეს მისვენეთი? ვაიმე კი არა უარესი მოგიწევს, ეხლა თქვი ფულის. არაფერი არ ვიცი, რა გითხრა საერთოდ. რომელი ხარ? გამიღეთ რა. თქვი პაროლი და გავაღებთ. ისა ბოსის მარჯვენა ხელი. პაროლი? ბოსის მარჯვენა ხელი. პაროლი არის pichichi83@gmail.com. ეგ იმეილია, პაროლს და გეუბნები. აა, პაროლი ხო. ლაპიაცას 46. მისამართი არა, პაროლი, პაროლი. პაროლი, პაროლი 5 7 7. ეგ ტელეფონის ნომერია. პაროლი. ბიჭო, გამიღეთ კარები, თორე დაგიხრიტავთ ყველას მოხლებს თქვენი. ო, სწორია რა. რა ხდება რა? კარები არ უნდა გააღო. ვა, გაუმოწ. ტავარი. ტავარი მოვიტანე ბიჭებო. ტავარი? კარგი ტავარია. რა მოიტანე? მაგარია რა. რა მოიტანე? 3 კილო ჰეროინი მოვიტანე. ვა. 2 კილო მოვიტანე კოკაინი. ვა. კილო და 150 ოპიუმი. ვა, სერიოზული გემრიელად ტავარია. მიირთვით. სალარო თავისუფალია. ვახ. ვახ, ძველი სამსახური ვერ დამოვიდე თავი. რა ხდება იქ? სულად თავისახე ბიჭებო. რა და რა მოხდა? პიჩიჩი დაიჭირეს. პიჩიჩი დაიჭირეს? დაიჭირეს, დაიჭირეს. რაზე დაიჭირეს? 5 კილო გერაინი ჩაუგდეს. პოლიცია. და მერე მისაჯეს? უფრო უარესი. უფრო უარესი რა არის? სოციალურად დაუცველი სტატუსი მოხსნეს. აღუპეს კაცი, ეხლა რა. მე წავალ დავიძინებ. ზუსტად წამოწევ. მიდი. გააღეთ პოლიცია! პოლიციაც მოვიდა. არ არის ჩემი ბანკი.